მოგესალმებით, ეთერში გადაცემა ღვთისმეტყველების საათი. დღეს ჩვენი სტუმარი ბრძანდება თეოლოგიის დოქტორი, საეკლესიო სამართალში დეკანოზი ალექსი ქშუტაშვილი. დაგლოცეთ მამაო, მადლობა მოგზანებისთვის. ღმერთმა გაგახაროთ თქვენს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ თემაზე აქტუალური საკითხები საეკლესიო სამართლის ჭრილში. რა თქმა უნდა, ეკლესიაში ბევრი აქტუალური საკითხი და პრობლემური საკითხი და ზოგიერთ მათგანზე ალბათ სასულიერო პირებს და გვაქვს ასე ვთქვათ პასუხი, მაგრამ ფართო მასისთვის არის რამოდენიმე საკითხი, რაც შეიძლება საინტერესო იყოს ან პასუხი გაუცემელი იყოს. ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ეს რამოდენიმე ესეთი აქტუალური საკითხი, რომელიც პრობლემაა პრინციპში ფართო მასისთვის, აი ამ თემებზე ვისაუბროთ და რატომ საეკლესიო სამართლის ჭრილში, რადგან ამ საკითხებს ხშირად უკავშირებენ ხოლმე ჯულის კანონს ან საეკლესიო სამართალს. აი მაგალითად ერთ-ერთი ესეთი თემა არის შარვლის ჩაცმის საკითხი, ქალებს ეხება საკითხი და ძირითადად მოყავთ ხოლმე მოგეხსენებათ ღანგრის კრების კანონი, ეს არის 340 წლის კრება, ადგილობრივი საეკლესიო კრება, სადაც ნათქვამია, რომ არ უნდა ჩაიცვას ქალმა სამამაკაცო სამოსი. აი ამის შესახებ ვისაუბროთ კონკრეტულად, რას ეხება ეს კანონი და განმარტოთ, რომ ეხება თუ არა რეალურად შარვალს. დიახ, ძალიან საინტერესო თემაა ნამდვილად. ჩვენ აი წახანაც რომ ვისაუბრეთ, გაგვახსენეთ, თქვენ გაიხსენეთ ეს ერთი მაგალითი, რომ სულაც აი გუშინ მაგალითად დედაშვილი იყო ტაძართან და უნდოდათ ტაძაში შესვლა, მაგრამ არ შევიდნენ იმის გამო, რომ შარულებში იყვნენ, ხო? ანუ თურმე არსებობს ეს ფენომენი, როდესაც ქალები, გოგოები, ბავშვებიც კი გოგონები, როდესაც შარულები აცვიათ, ტაძაში ვერ შედიან და ეს ხდება ხოლმე ერთ-ერთი ესეთი დამოკიდებელი მომენტი, ვთქვათ, ლოცვისთვის, ეკლესიაში შესვლისთვის, წირვალოცვაზე დასწრებისთვის და ასე შემდეგ. და რეალურად ჩვენ როგორც ხედავთ, ხშირად თქვენ როგორც თქვით, არგუმენტაცია ხდება ჯულის კანონით თითქოს, და ეს ჯულის კანონში არსებობს რაღაცა გარკვეული კანონები, რომლებიც მკაცრად უკრძალავენ ქალებს შარვლის ჩაცმას და შესაბამისად ხო მითუმეტეს, რომ შარვლით ტაძაში შესვლა, ლოცვა და ასე შემდეგ. და ძალიან კარგი ისე შეკითხვა დასვით მამა გიორგი, რეალურად კარგი იქნება, რომ ჩვენ შევხედოთ ჯულის კანონი რეალურად რას გვეუბნება, რა სიტუაცია. სანამ უშუალოდ კანონების განხილვას დავიწყებდეთ, უნდა ვთქვათ ჯულის კანონის, ასე ვთქვათ, ოქროს წესი, ოქროს კანონი. ჩვენ რომ გავიგოთ სწორედ რომელიმე კანონის სწორი შინაარსი, ჩვენ უნდა გავიგოთ რა პერიოდში და რა პრობლემასთან დაკავშირებით იყო მიღებული ეს კანონი. და უნდა გავიგოთ მე შემდგომში უკვე დღესდღეობით ადამიანი, როდესაც რაღაცას აკეთებს, რა мотиваციით აკეთებს, რა მიზეზით აკეთებს ამა თუ იმ ქმედებას, და შესაბამისად ჩვენ უკვე ასე შევძლებთ რეალურად დავინახოთ დღევანდელი რაღაცა ქმედება რამდენად შეესაბამება კანონში მოცემულ სიტუაციას. ანუ სხვაგვარად რომ ვთქვათ, უნდა გვესმოდეს კანონის შინაარსი, ერთი ცხრევა გრამატიკულად თუ სწორედ გვესმის, მეორე ცხრევა ისტორიული ფონი, როდის და ვისთვის დაიწერა და რა მიზნით, და როგორც მინიმუმ ცირე კომენტარებს უნდა იცნობდეს ადამიანი ამ კანონთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, გააზრება შეძლოს. რა თქმა უნდა, სხვანაირად სამწუხაროდ, სამწუხაროდ, რომ ჩვენ ხედავთ ასეთ ფენომენს, რომ ხშირად ადამიანები არგუმენტად იყენებენ ჯულის კანონს. აბამ ეს ჯულის კანონში ეს წერია, ის წერია, შესაბამისად ეს რაღაც არ შეიძლება, ან რაღაც არის ავალდებულო და ასე შემდეგ. და რეალურად ჩვენ ვხედავთ, ხო, ჯულის კანონში მსგავსი რაღაცა საერთოდ არც წერია ხოლმე. ხო და ჩვენ გამოვდიროთ, ჩვენ თვითონაც მყუდებით რაღაც არასწორ ინფორმაციას ვღებულობ და მრევლსაც არასწორ ინფორმაციას ვაწვდით. და ჩვენ გამოვდივართ, აი მე პირადად ასე ეძახი ამ ფენომენს, სამწუხარო ფენომენს, მართმადიდებელი სექტანტები გამოვდივართ. იმ შინაარსით, რომ ჩვენ რაღაცა ვხადაგებთ და მცდარ ინფორმაციას ვხადაგებთ. და ზუსტად აი ასეთი ერთ-ერთი შემთხვევაა, ზუსტად შარვლების ჩაცმა, არ ჩაცმის საკითხი ქალების მიერ. და წეხან როგორც ვზანეთ, ერთ-ერთი ასეთი კანონი, რომელსაც იყენებენ ხოლმე არგუმენტად, რო აი ქალებისთვის აკრძალულია შარვლის ჩაცმა, ეს არის ხანგრის ადგილობრივი კრების მე12 კანონი.
სადაც არის ნათქვამი, რომ მე-18 და მე-13 კანონი, რომლებიც უშუალოდ თქვა ჩაცმულობას რომლებიც ეხება. ერთ-ერთი არის მამაკაცების ჩაცმულობა და მეორე არის ქალების ჩაცმულობა და იქ არის ნათქვამი, რომ აი ქალმა თუ ჩაეცვა მამაკაცის ტანსაცმელი შეჩვენებული იყოს და ასე შემდეგ, ხო, ესეთი რაღაცა კაცრი განკარგულება ქალების მისამართით თუ ჩაეცნობენ მამაკაცის ტანსაცმელს. ხო, ეს რეალურად ასეთი ტექსტი არსებობს, მაგრამ რას შეეხება რეალურად? ჩვენ ვიცით, რომ ჯერ ერთი აქვე უნდა ითქვას აუცილებელი ინფორმაცია, რომ შარვალზე უშუალოდ მას საუბარი არ არის. ბუნებრივია, იმიტომ რომ მე-4 საუკუნეა, მაშინ შარვალი არც არავის არ ეცვა. ეს მოსასხამია, კაბა ეცვა, თუნდაც იყოს სამამაკაცო და ქალის. დღესაც ესეა, ხო, შარვალიც თუნდაც არსებობს ქალის და კაცის, რომელიც სხვადანაირად არის შეკერილი და ვერანაირად ვერ დაუკავშირებთ ამ კანონს. ანუ მცდარი წარმოდგენაა თითქოს და აი ის მამაკაცის ტანსაცმელი რატომღაც ბევრს გქონია რომ მაინცდამაინც შარვალს შეეხება. შარვალზე საუბარი მას საერთოდ არ არის. ვერც იქნებოდა ბუნებრივი. ვერც იქნებოდა, იმიტომ რომ როგორც ესეთი, როგორც აქსესუარი, ჩაცმულობის აქსესუარი, იმ პერიოდში საერთოდ არ არსებობდა ევროპაში ყოველ შემთხვევაში. საერთოდ გვიანდელი აქსესუარი და სხვათაშორის ევროპაში როდესაც შემოდის აუ შემოდის ჩდილოეთი ქვეყნები და სადაც სივი ქვეყნებიდან შემოდის, იქ მამაკაცებს და ქალებსაც ეცვათ, ყველას ეცვა შარვლები, ეს არის ერთი და შემოდის ევროპაში ძირითადად როგორც ისევ ესო ქალების ჩაცმულობა და მეორე უკვე მამაკაცებმაც ჩაიცვეს შარვალი. ეს უშუალოდ რაც შარვალს შეეხება. იმ კონკრეტულ კანონში საუბარი არის ერთ-ერთ მწვალებლობაზე, ერეს მესალიანთა ერესი, ასე როგორც მას ეწოდება, უშუალოდ აი კანონების ტექსტში. საუბარი არის იმის თაობაზე, რომ მაშინ მე-4 საუკუნის დასაწყისში რომის იმპერიის აღმოსავლეთში ჩამოყალიბდა ეკლესიის შიგნით ერთ-ერთი მწვალებლობა, სექტა, რეალურად სექტა, პირდაპირ ასე ეწოდება. და ამ სექტის წარმომადგენლები ეწეოდნენ ძალიან მკაცრ ასკეტურ ცხოვრებას. რეალურად ისინი იყვნენ ხიბლში. პირდაპირ წერენ წმინდა მამები ამ კანონების ავტორები, ჩვენ ასკეტური ცხოვრების წინააღმდეგ კი არ ვართ, არამედ პირიქით ყოველთვის მხარს უჭერთ იმ ადამიანებს, რომლებსაც სურთ მოღვაწეობა და ღვაწლი ქრისტესთვის, მაგრამ ჩვენ ვეწინააღმდეგებით იმ ადამიანებს, რომლებიც ღვაწლს ხიბლის მიზეზად რომ იყენებდა, ხიბლში როვარდებიან და სხვა ადამიანებს რომ ასტუნებენ. და ამ სექტის წარმომადგენლები სხვათაშორის ისინი როგორც აქ არის აღწერილი, რომ საერთოდ მუდმივად მარხულობდნენ, ანუ შაბათ კვირასაც მარხულობდნენ. დიახ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფენომენი იყო ამ სექტისთვის დამახასიათებელი, რომ ქორწინება როგორც ესეთი ცოდვად მიიჩნეოდა და თავისი სექტის წარმომადგენლებს უკრძალავდნენ ქორწინებას ერთის მხრივ და მეორეს მხრივ, ვინც უკვე იყო ქორწინებაში, იმათ უკრძალავდნენ, ხო, დიახ, უწმინდურობად ითვლებოდა თანაცხოვრება და შესაბამისად აიძულებდნენ, რომ განქორწინებულიყვნენ. და ისევ და ისევ რაღაც ასკეტური ცხოვრების რაღაცა გარაგნული გამოსახატულებდათ მამაკაცებს, ერქვათ საერობირებს ბერების ჩაცმულობა ეცვათ, ხოლო ქალები კიდე იცმებდნენ მამაკაცის ტანსაცმელს. და თმებს მოკლეზე იჭრიდნენ. და თმებს მოკლეთ იჭრიდნენ და ისიც რატო? იმიტომ რომ პირდაპირ როგორც ტექსტში წერია, რომ ეს თმა არ გზელ თმა არის ქალებისთვის ბუნებრივი სამკაული. და შესაბამისად რომ იქ დაქორწინება იყო აკრძალული, ცოდვად იყო მიჩნეული, შესაბამისად ქალები მამაკაცებისთვის მომხიბველები რომ არ ყოფილიყვნენ, ხო? შესაბამისად ასე თქვა თუ მამაკაცურად გამ ხო, ანუ ხელოვნურად თავს ამსგავსებდნენ თავის გარეგნობას მამაკაცებს. ამიტომაც მოკლედ მამაკაცურად იკრეჭდნენ თმას და მამაკაცის ტანსაცმლით დადიოდნენ. ანუ ამ შემთხვევაში, ამ კანონის შემთხვევაში წმინდა მამების მიზანი ის კი არ იყო რომ ვთქვათ აეკრძალოს რომელიღაც ახალი მოდა იმ დროინდელ საზოგადოებაში, ხო? ანუ ეკლესია არასდროს არ იყო და წმინდა მამები არასდროს არ იყვნენ რაღაცა დიზაინერთა კლუბი, ხო, რომ ვთქვათ ამ ასეთი საკითხებით რომ იყვნენ დაკავებულები რომელი ფორმის და ზომის ჩაცმულობა ჰქონდათ მრევლს. აქ არის საუბარი კონკრეტულ სექტაზე, რომელიც ისევ და ისევ როგორც ჩვენ განმარტეთ გარკვეულ სწავლებას მისდევდნენ და ერთ-ერთი თქვა გარეგნული გამოხატულება ამ სექტანტებისა იყო ის, რომ
მამაკაცებს ეცვათ ბერის სამოსელი, ხოლო ქალებს კიდე აი ეს ხელოვნურად იმახინჯებდნენ, შეიძლება ასე ითქვას, გარეგნობას და მამაკაცურად მოკლედ იკრეჭნენ თმას და მამაკაცის ტანსაცმლით დადიოდნენ. დღესდღეობით ქალები როდესაც იცმევენ შარვალს, ხო, არავინ რა თქმა უნდა იმის ნიშნით და იმ მიზნით არ იცმევს შარვალს, რომ რაღაცა სექტაში რომ წევრიანდებოდნენ ამით. საერთოდ არანაირი რელიგიური მიზანი და მიზეზი არ აქვთ ამისთვის. შესაბამისად, იმ კანონის გადმოტანა დღევანდელ რეალობაში, ხო, საერთოდ არასწორია. ჩვენ ამიტომაც ახლა საუბარი რითი დავიწყეთ? ჩვენ რომ ვთქვით, რომ გავიგოთ კანონის სწორი შინაარსი, უნდა გავიგოთ რა მოტივაციით ხდებოდა ესა თუ ის ქმედება და რა ფენომენისთვის იყო მიღებული ესა თუ ის კანონი. შესაბამისად, ჩვენ იქ ხედავთ, რომ საუბარი იყო რაღაცა სექტაზე, რომელსაც გააჩნდა გარკვეული რელიგიური სწავლება და იმ სწავლების წინააღმდეგ იყო მიღებული ის კანონი. დღესდღეობით დღევანდელი რეალობა ქალები როდესაც იცმევენ შარვალს, ხო, საერთოდ არანაირად თქვა არ შეესაბამება ეს დღევანდელი რეალობა იმ კანონს. მთლიანად ეს კრებაც მიძღვნილი არის ამაირესის წინააღმდეგ, იმიტომ სხვა კანონებიც ხო არის, მესამე მეოთხე კანონი, სადაც ნახსენებია, რომ ვინცო დაქორწინებული უგდლის ზიარებას არ იღებს, ესე იგი იმდენად უწმინდებად განიხილებოდა მათ მიერ ქორწინება, რომ დაქორწინებული უგდლისგანაც არ ეზიარებოდნენ. კანონები მთლიანად კრება რა ეზღუნება ამას, რომ გაიაზრებ, უკვე ხვდები, რომ არ ეხება არა სამოს, არამედ მოტივაციას, თუ რატო იმოსებოდნენ ისინი ასე. და თვითონ კანონების ტექსტში ძალიან ნათლა, თვითონ პრეამბულაში და მეორე უკვე ეპილოგში ამ კანონებისა ძალიან კარგად და ნათლად ჩანს. თვითონ წმინდა მამები იქ წერენ, დეტალურად აღწერენ, რა იყო მიზეზი მათი შეკრების და ამ კანონების მიღების მიზეზი რა იყო. და თქვენ ისევ და ისე იცით, წახან თქვენ საუბარში თქვით მამა გიორგი, რომ აი მეორე კანონიც არსებობს, ეს არის მეექვსე მსოფლიო კრების 64 კანონი. სადაც ისევ და ისევ იგივე შინაარსი, იგივე ეს წინადადება ხდება, რომ მამაკაცებმა არ ჩაიცვან ქალის ტანსაცმელი და ქალებმა არ ჩაიცვან მამაკაცის ტანსაცმელი. მაგრამ იქაც უნდა შევხედოთ საერთოდ რა შინაარს შეეხება აი ის კანონი. ჩვენ ეს აქ უკვე საუბარი მე-17 საუკუნის უკვე ბოლო 10 წლეულია და თვითონ კანონის ტექსტი გვეუბნება ისევ და ისევ, რომ თურმე იმ პერიოდში ქრისტიანები ალბათ რაღაცა ხალხური ტრადიციით, უკვე ხალხურ ტრადიციაში იყო შესული, ან ინერციით, ეს უკვე ჩვენ არ ვიცით, მაგრამ ფაქტია, რომ უკვე ქრისტიანები მონაწილეობდნენ ხოლმე სხვადასხვა წარმართულ რელიგიურ რიტუალებში. და მე უკვე არის აღწერილი ეს რიტუალები, რაში გამოიხატებოდნენ. ერთ-ერთი სიტყვაზე ვთქვათ, რომ აი ყურძნის დაწურვისასო საწნეხელში, აი ესეთ რაღაცა ვთქვათ, რაღაცა სიტყვებს არ უნდა აბომწევთ, საზაგელი დიონისეს სახელს ნუ იძახითო. ხო, ანუ ღვინის ჩამოსხმის დროს რაღაცა თქვა ხელოვნურად ნუ იცინითო, ხო, მე და ეს ყველაფერი რაცა და კიდე სხვა მაგალითები მანდ არის ჩამოთვლილი, ხო, ცეკვებისა, ცეკვაც არის სხვათაშორის ნახსენები და ეს ყველაფერი იმიტომ იკრძალება, რომ ეს ყველაფერი იყო ასე თქვა წარმართული რელიგიური რიტუალების ფორმაში იყო ასე თქვა შემოსილი. ანუ თავისთავად არც ყურძნის დაწურვა იყო აკრძალული, არც ღვინის ჩამოსხმა, არც სიცილი თავისთავად, ხო, და მხიარულება. არამედ ის არის საკრძალული, რომ ეს ყველაფერი არ უნდა ყოფილიყო რაღაცა, როგორც ჩვენ უკვე წეხან თვით და როგორც თვითონ კანონში წერია კიდევაც, რომ წარმართი ღმერთების თაყვარისცემის ფორმით არ უნდა ყოფილიყო და აი ზუსტად იმ რიტუალებში სხვათაშორის ისიც არის ჩამოთვლილი, რომ მამაკაცები იცმევენ ქალის ტანსაცმელს და ქალები პირიქით მამაკაცის ტანსაცმელს იცმევენ. ხო, და აი და შესაბამისად ის რაღაცა გარკვეულ რიტუალებს ატარებდნენ, გარკვეულ ორგიებს ატარებდნენ და ასე შემდეგ. ანუ ერთ-ერთი დეტალი იყო ასე თქვა შემადგენელი ნაწილი ამ წარმართული რიტუალების და აი ამ პრაქტიკის წინააღმდეგ არის მიღებული აი ეს კანონი და შესაბამისად დღევანდელობაში, ხო, აი მოტივაციას რო ვილაპარაკოთ, ქალები დღეს შარვალს რო იცმევენ, არანაირად არავინ არც აპირებს, არც პირდაპირ და არც ირიბოთ, რომ რომელიმე წარმართულ რელიგიურ რიტუალში მიიღონ მონაწილეობა. და ამ შემთხვევაშიც აი ამ კანონის
გამოყენება დღევანდელობაში, როდესაც ქალები იცნობენ შარვას, არანაირად არ შეიძლება. Რა თქმა უნდა, ერთადერთი ამ თემაზე თუ ისაუბრებ, შეიძლება როგორც კულტურის ჭრილში, ეთიკის ჭრილში ისაუბრო, აი მაგალითად თუ მიდიხარ თეატრში, ცდილობ ადამიანს შესაბამისად ჩაიცვალოს, შესაბამის განწყობას ქმნის სამოსიც, ან ხანდახან შინაგანი ემოციის გამოხატულებაც არის ხოლმე. ან ქორწილში რაღაც სხვანაირად იცნობ და არა სპორტულად, ხო, შესაბამისად ტაძარში ცდილობს ადამიანს ჩაიცვას ისე როგორც აი შეეფერება ლოცვას, მაგალითად ლოცვის განწყობა შექმნას ერთადერთი და ვერ დაუკავშირებ რა თქმა უნდა ვერც ერთ ამ ადგილობრივი კრების კანონს და ვერც სტრულის კრების კანონს ამ საკითხს. რა თქმა უნდა და ისევ და ისე ჩვენმა მენელებმა სწორედ უნდა გაგვიგონ რომ ჩვენ იმას კი არ ვამობთ რომ ახლა ყველა ქალმა აუცილებლად უნდა ჩაიცოს შარვალი. არა, მე ჩაცმულობა ეს არის ზუსტად თქვენ როგორც ზანეთ არის სულთა ეთიკის საკითხი. Да, ყველა ადამიანმა იცის საათ, როდის, რა ადგილას, რა სამოსელი ჩაიცვას. თეატრში სხვანაირად ვიცმევთ, სხვა სამსახურში მივდივარ სხვანაირად ვიცმევთ, როდესაც სავარჯიშოთ მივდივარ სხვანაირად ვიცმევთ და ასე შემდეგ და ბუნებრივია ტაძარში რომ მივდივარ, ტაძარი ითხოვს უფრო თავშესაკავებელ და უფრო ასე ვთქვათ, უფრო არა გამომწვევ ჩაცმულობას, მოდი ასე ვთქვა. გარეგნობა ქმნის განწყობას. რა თქმა უნდა, გარეგნობა ქმნის განწყობას და შესაბამისად ტაძარი ითხოვს შესაბამის ჩაცმულობას. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს ვთქვათ, რომ თუ რაღაცა სიტუაცია ადამიანი მოდის ვთქვათ სამსახურიდან სახლში და სურვილი გაუჩნდა, რომ ვთქვათ შეიაროს ტაძარში და ვთქვათ თილოსოს, ხო? ან არის ვთქვათ აი გუშინდელი ვთქვათ შემთხვევა თქვენ წახალ რომ გაიხსენეთ, ხო? პატარა ბავშვთან შვილთან იყო დედა ახალგაზრდა ქალი და ბავშვს თხოვა, რომ აი დედიკო, შევიდეთ ეკლესიაში, ვილოცოთო, ხო? და დედა იძულებით ამბობს, რომ არაშვილო ვერ შევავთო და რაღაც ახლა აი შენიშნა რომ ხო რა თქმა უნდა ხო და აი ეს უკვე ეს არის მომენტი როდესაც აუტ მიუხედავთ იმისა ქალი არის შარული თუ არ არის შარული თუ უკეთესი არის რა თქმა უნდა რომ შევიდეს ეკლესიაში და ილოცოს იმიტომ ეს არის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე ასე ვთქვათ ეს რაღაცა გარეგნული მომენტი შარვალი აცვია თუ კაბა აცვია და ასე შემდეგ სხვათაშორის ეგან ტრულის კრების კანონი ახსენეთ და ფაქტია რომ უკვე ეს მე-7 საუკუნე უკვე რომის იმპერია მთლიანად გაქრისტიანებულია ქრისტიანული და ცდილობს რომ ეს წარმართული სენენელა აღმოფხვრას და ამაში უკვე სახელმწიფო მონაწილეობს და სოფიო კრები მონაწილეობს ხანგრის კრება ეს უფრო ადგილობრივი იყო და კონკრეტულ პრობლემას ეხებოდა იმ ერეს რომელიც მაშინ იყო გავრცელებული ერთი ესეთი საინტერესო საკითხია რადგან უკვე გადავედით ჩვენ ტრულის კრებაზე და შემდეგ საეკლესიო კანონებზე თეატრის და კინოს და მსახიობობის საკითხი, რადგან ეს კითხვები ხშირად ისმება ტაძარში. სხვათაშორის აი ლოცვების კრებულებში ახსარების ცალკე ნაწილი და იქ ჩამონათვალშიც არის ხოლმე იქ მუსიკანობა წერია, მსახიობობა წერია, აი ძველი კანონებიდან არის სავარაუდოდ აღებული და ხშირად ჩდება ხოლმე კითხვა, რომ რატომ არის ცოდვა. აი ამის თაობაზეც ვისაუბროთ, საინტერესო საკითხია. თვითონ კონსტანტინოპოლის კრებაც, მეორე მსოფლიო კრებაც ეხება თუ სწორედ მახსოვს რომ ვინცო გახდა ქრისტიანი, ნუღა დაუბრუნდება სპორტულ სანახაობებს, თეატრს, მუსიკას, სახლს. განვიხილოთ თითოეული მათგანი, რას გულისხმობდა მაშინდელი სპორტი, ოლიმპიური შეჯიბრებები, მაშინდელი თეატრი, ძირითადად ეს იყო საკულტო მსახურება წარმართული კერპებისადმი და აი ამ ჭრილში განვიხილოთ, იმიტომ შეიძლება რაღაცა მესკამდეს. ნამდვილად ძალიან აქტუალური თემაა. იმიტომ რომ ჩვენ მოძღვრებმა ვიცით რომ ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ახალგაზრდა რომლებსაც აქვს ეს სურვილი რომ სიტყვაზე ვთქვათ რომ საშუალო სკოლის დამთავრების შემდეგ ვთქვათ რა თავისი ცხოვრება რაღაცნაირად დაუკავშირონ თეატრს, კინოხელოვნებას, რეჟისორობაზე ფიქრობენ, მსახიობობაზე ფიქრობენ და ასე შემდეგ, ხო? და მოდიან და სასულიერო პირებს გვეკითხებიან, შეიძლება, არ შეიძლება ეკლესია როგორ უყურებს თქვათ ამ ხელოვნების ამ დარგს, ცოდვა არ თუ არ არის ცოდვა და ზოგადად არსებობს ასეთი სტერიოტიპი რეალურად ეკლესიაში, თითქოს და კინოთეატრის ხელოვნება, სახიობო და ყველაფერი რაც ამ ხელოვნებასთან არის დაკავშირებული, არის ცოდვა. და ისევ და ისევ არგუმენტად წახან როგორც ბრძანეთ, ამაო არის ხოლმე გამოყენებული ჯულის კანონი. მაგრამ როგორც შარვლებისთან დაკავშირებით, ხო, აქაც იგივე ჩვენ უნდა შევხედოთ, როდესაც ეკლესიას ჰქონდა ნეგატიური დამოკიდებულება თეატრისადმი, მაშინ რა შინაარსის იყო საერთოდ ეს თეატრი? და რატო და რითი იყო განპირობებული ეკლესიის ასეთი უარყოფითი დამოკიდებულება?
პირველ რიგში ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ თეატრი როგორც ესეთი აი ეს ხელოვნება თუნდაც სპორტი შეჯიბრა სპორტული შეჯიბრებები ხო ეს არ იყო მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა გართობის რაღაცა ფორმა მხოლოდ და მხოლოდ ან დასვენების ფორმა ან რაღაცა თუნდაც ხელოვნების ან რაღაცა სპორტული რაღაცა წრთნის რაღაცა ფორმა ხო არამედ ეს ყველაფერი იყო ისევ და ისევ წარმართული რელიგიური რიტუალების შემადგენელი ნაწილი იყო ერთ-ერთი ფორმა იყო წარმართი ღმერთების თაყვანის ცემის, როდესაც თქვათ ის მსახიობები გამოდიოდნენ თეატრში და რაღაცა სცენებს დგამდნენ. ან როდესაც ისევ და ისევ პროფესიონალი სპორტსმენები როდესაც გამოდიოდნენ და აწყობდნენ ხოლმე შეჯიბრებებს. ანუ ყველაფერს ამას ჰქონდა სუფთა რელიგიური დანიშნულება, შინაარსი და მიზნად ისახავდა წარმართი ღმერთების თაყვანის ცემა. და შესაბამისად ბუნებრივია ну წმინდა мамებს ჰქონდა თუ არ ყოფილი დამოკიდებულება, იმიტომ რომ არა როგორც ხელოვნების დარგს ეწინააღმდეგებოდნენ წმინდა мамები. არა სპორტს და ჯანმრთელობას სიტყვაზე ვთქვათ, ხო? თქვა ეწინააღმდეგებოდნენ წმინდა мамები, თუმცა რომ სამწუხაროდ კაცობრიობის ისტორიაში ომები ყოველთვის იყო და мамაკაცები ყოველთვის იწვრთნებოდნენ და სპორტი როგორც ესეთი, როგორც ფენომენი წარმოიშვა იქიდან, რომ мамაკაცები თქვათ ვარჯიშობდნენ იმისთვის, რომ თქვათ მებრძოლები იყვნენ და შეეძლოთ ოჯახის დაცვა, სამშობლოს დაცვა და ასე შემდეგ. და ყველა ბევრი დღევანდელი სპორტული სახეობა, ორთაბრძოლის, რაც უკვე სპორტი არის, იყო თავის დროზე საბრძოლო ხელოვნება ომისთვის შექმნა, მერე გასპორტული. დიახ, თამი ძლეოსნობა, ძიმე ძლეოსნობა, მსუბუქი ძლეოსნობა, სულ იქიდან მომდინარეობს, რა თქმა უნდა. შესაბამისად, არა სპორტს როგორც ესეც ეწინააღმდეგებოდა ეკლესია, არა თეატრს როგორც ხელოვნების დარგს, არამედ ეწინააღმდეგებოდა, როდესაც ეს ყველაფერი ისევ და ისევ წარმართული რელიგიური თაყვანის ცემის ფორმაში იყო შემოსილი. წეხან როგორც თქვით, ის თეატრალური სცენები, როდესაც იდგმებოდა, როგორც წესი, ხშირ შემთხვევაში იქ იყო სცენები იდგმებოდა წარმართი ღმერთების ცხოვრების რაღაცა სცენები იდგმებოდა. პრობლემს იყო აღწერილი თქვათ იმდროინდელ ლიტერატურაში და ეს იყო თქვათ რელიგიური სოფხოდელობის და სწავლების ერთ-ერთი ნაწილი იყო. აი ასეთი ფორმით ხდებოდა ხოლმე ასე თქვათ წარმართული რელიგიური სწავლების მიწოდება საზოგადოებისთვის. სხვებშეწირებით ხდებოდა ხოლმე. სხვებშეწირებით ხდებოდა ზუსტად ამ თეატრალური წარმოდგენების დროს, სპორტული შეჯიბრებები ასევე აი ამ მისას ემსახურებოდა ყველაფერი და ბუნებრივია წარმოიდგინეთ ახლა თქვენ რომ ყოფილიყო რომელიმე ქრისტიანი ქალი ან კაცი, პროფესიონალი მსახიობი ასე ვთქვათ, რომელიც დილით იქნებოდა წირვაზე, ეზიარებოდა ქრისტეს სისხლს და ხორცს და იმავე დღეს საღამოს რომ წასულიყო თეატრში და იქ რაღაცა აი იმ დროინდელ თეატრალურ წარმოდგენაში რომ მიიღო მონაწილეობა, რომელიღაცა წარმართი ღვთაების როლი თქვა რომ ეთამაშა და ამ ყველაფერს რომ ქონოდა საკულტო დანიშნულება. ხო, რაღაცა რელიგიური რაღაცა თაყვანისცემის წარმართული რა თქმა უნდა, თაყვანისცემის ფორმა და შინაარსი რომ ქონოდა. რა თქმა უნდა, ეკლესია ამ ყველაფრის წინააღმდეგი იყო და მეორე მიზეზი რაც აუცილებლად აქვე უნდა ითქვას და ეს სხვათა შორის საეკლესიო წყაროებში არის ნახსენები ზუსტად იმიტომ რომ თეატრს ჰქონდა წარმართული რელიგიური დანიშნულება ამიტომაც ძალიან ბევრი ისეთი თეატრალური წარმოდგენა იდგმებოდა სადაც იყო მასხარად აგდებული და დამცირებული ქრისტიანული სწავლა-მოძღვრება კი წყაროებში არის ეს და წყაროებ და წმინდა და მოწამეებიც არიან. მოწამეებიც არიან ნამდვილად რომლებიც თქვათ ზუსტად თეატრალური წარმოდგენის დროს, როდესაც დაასწინოდნენ ქრისტიანობას, ქრისტიანულ რაღაცა საიდუმლოებებს და რა თქმა უნდა ღვთის განგებით სასწაული მომხდარა და ცა გახსნილა კონკრეტული თქვათ მსახიობისთვის და ხო და ანგელოზები უნახავს სულიწმინდის მადლის გადმოსვლა უნახავს და იქ ადგილზე უღიარებია ქრისტიანობა და იქ ადგილზე გამხდარან კიდევაც მოწამეები და სხვათა შორის მართლმადიდებლურ კალენდარში წმინდათა ჩამოთვლაში დაახლოებით 10 თუ 12 წმინდანი ასეთი წმინდანი არსებობს, რომლებიც მსახიობები იყვნენ და რაც არის საინტერესო, ხო, ჩვენ აქ ვხედავთ, რომ
ზოგადად ეს როგორც არის ეკლესიური სწავლება, ღმერთი ყველასთვის მისთვის გასაგები ენით აწვდის ქრისტიანულ მოძღვრებას. და ამ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ აი მსახიობები იყვნენ, წარმართები იყვნენ, იქ რაღაცა მასხარად იგდებდნენ ქრისტიანობას, მაგრამ ღვთის განგებით, ხო? აი ზუსტად ამ გზით ამ ადამიანებს ქრისტიანობის ჭეშმარიტება გაეხსნათ. სხვათა ესეთი ერთ-ერთი მოწამის ცხოვრებაში ტექსტში არის ძალიან საინტერესო დეტალი, რომ იხილავეს ანგელოზები, ხო, გაგრძელდა სპექტაკლი და დაიწყო ეს რეალური შენდობა უფლის წინაშე და ეგონათ რომ თამაშობდა ის. დიახ, სპექტაკლის გაგრძელება ეგონა ხო, ხო, ყველა თავიდან და მე ბოლოს თქო რომ არა მართლა. და იქვე ადგილზე აწამეს ეს ადამიანი კიდე და ახუთ 10-10-იოდი ასეთი წმინდანი არსებობს, რომლებიც აი მსახიობები რომ იყვნენ და აი და მსახიობობის დროს, მსახიობობით ღვთისგანგებით სასწაულებრივად, რა თქმა უნდა, უკვე შეიცნეს ქრისტიანობა, ჭეშმარიტი, სარწმუნოება და ასე გახდნენ მოწამეები და მოღვაწე ქრისტიანები და ასე შემდეგ. და აქაც არის ძალიან საინტერესო დეტალი, ისევ და ისევ თეატრთან დაკავშირებით. ჩვენ ვიცით, რომ მიუხედავად იმისა, რომ უკვე ბიზანტიის იმპერიის პერიოდში მიუხედავად იმისა, ჩვენ როგორც ახლა ვთქვით, რომ წმინდა მამებს ჰქონდათ ნეგატიური დამოკიდებულება თეატრისადმი, მაგრამ ეს ხელოვნების დარგი, როდესაც იმპერია უკვე იყო ქრისტიანული, არ გამქრალა. მაინც არსებობდა, მაგრამ თავისი შინაარსით უკვე იყო განსხვავებული. იქ უკვე ესეთი წარმოდგენები იდუმებოდა, რომელიც თქვათ უფრო მიახლოებული იყო რაღაცა ქრისტიანულ ზნეობას, ქრისტიანულ მორალს და ასე შემდეგ. და ასე თქვათ ბიზანტიის იმპერიის ისტორიიდან ჩვენ ვიცით რაღაცა ესეთი მაგალითები, როდესაც რაღაცა თეატრალური წარმოდგენებით ხდებოდა რაღაცა თქვათ იმპერატორის კარზე რომელიღაცა კორუმპირებული თქვათ დიდგვაროვნების მხილება. ეს ყოველთვის იარაღი იყო. კი, ეს არის გვარი იარაღი იყო თეატრი, კი, რა თქმა უნდა, გვარი სატირა და ეს მხილებების ფორმა იყო და ჩვენ შეიძლება გავიხსენოთ ასეთი მაგალითი, ვიღაცა დიდგვაროვანი იყო, ვეზირი იყო, რომელიც ვიღაცა ქრილ ქალს წაართმევს ქონებას. რაღაცა გემი იყო, ნავი იყო და ეს იყო შემოსავლის წყარო იმ ქალისთვის და მსახიობებმა ეს რომ გაიგეს, ფიქრობდნენ როგორ მიეწოდებინათ იმპერატორისთვის ეს ინფორმაცია, რომ იმიტომ რომ იმპერატორმა არ იცოდა რა თქმა უნდა რაღაც ესეთი უსამართლობა რომ ჩაიდნენ აი ვიღაცა მისმა დიდებულმა და დადგეს ასეთი წარმოდგენა სცენაზე, გამოიტანეს რაღაცა პატარა ნავი და ერთ-ერთ მსახიობს ვითომდა უნდოდა მისი ჩაყლაფვა და მეორე და ეს ყველაფერი სატირის და კომედიის ფორმით იყო, რა თქმა უნდა, და მეორე მსახიობი ეუბნებოდა რასაკეთებო, რა იმის შეჭმა გინდაო ამ ნავისო, ვერ ხვდები რომ ამას ვერ შეჭამო და ის კიდე პასუხობს, რატო ვერ შეჭამო, აი ვეზირმაო, ხო, იმხელა დიდი ნავი რო შეჭამაო, რომელიც აი მქრივ ქალს რო წაართვა, იმხელა ნავი შეჭამაო და ახლა ამას ვერ შევჭამო, განაო და აი ასეთი, ასე ვთქვა, ტექნიკური ფორმით მიაწოდეს იმპერატორს ინფორმაცია, რომ იქ რაღაცა ესეთი უსამართლო და კორუმპირებული, ასე ვთქვათ, სახელმწიფო მოხელეები იყვნენ მის გარშემო. შესაბამისად, სხვათაშორის უფრო გვიანი პერიოდის კანონებში თუ კი სადმე არის, რომ რაღაც აგრძელვა ცეკვასთან, თეატრთან დაკავშირებით, უკვე არის არა იმდენად რიტუალური და წარმართული კულტურის გამო, არამედ უკვე თუ მასში არის რაიმე რაღაც ისეთი გარკვეული სახეები, უკვე გვიანი პერიოდის კანონებში და აი პირველი ესე ვთქვათ მეორე მსოფლიო კრების კანონში, ტრულის კრების კანონში ძირითადად და კართაგენის კანონიც ეხება ამას, კართაგენის კრებაც ეხება და იქ ძირითადად წარმართული იმაზე კულტსახურებაზე გამახვილებული ყურადღება ქონდა. სხვათაშორის აქაც თეატრთან დაკავშირებით ერთი საინტერესო ისტორიული მომენტი უნდა გავიხსენოთ. ეს არის მე-10 საუკუნე გერმანიაში. მოგიხსენებოთ, რომ მე-10 საუკუნე ჯერ ეს გაყოფა არ არსებობს, თქვათ მართლმადიდებლობასა და კათოლიკობას შორის, არ მთელი ევროპა, აღმოსავლეთ ევროპა და დასავლეთ ევროპა მართლმადიდებლური და მე-10 საუკუნეში ერთ-ერთ დედათა მონასტერში იყო მონაზონი, რომელიც ეთქვა გროსვიტა და რომელიც იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დრამატურგი ისტორიაში, ისე თეატრის ისტორიაში შესული ერთ-ერთი პირველი დრამატურგი, იმ შინაარსით, რომ თეატრალურ პიესებს წერდა. და ის
წერდა კიდევაც, რომ სამწუხაროდ თეატრი არსებობს, ხო, როგორც ხელოვნების ერთ-ერთი დარგი, მაგრამ ბევრი პიესა არ არის ქრისტიანული შინაარსის. Da, ამიტომ არის საუცილებელი რომ არსებობდეს ისეთი რაღაცა ვთქვათ ტექსტები, ისეთი პიესები, წარმოდგენები, რომელიც ზუსტად რომ ქრისტიანული მოძღვრების ვთქვათ ხადაგებლები რომ ყოფილიყოს და ამიტომ თვითონ არაერთი საკმაოდ ბევრი ასეთი თეატრალური წარმოდგენის ავტორია ეს ხალი მონაზონი ვიმეორებდა დღეს ვთქვათ ოფიციალურად ითვლება რომ ევროპული თეატრის ხელოვნების ისტორიაში, როგორც ასე ვთქვათ, აი ამ ხელოვნების ფუძემდებელი. ხო, ესეთი ვთქვათ, მაღალი ღირებულების ვთქვათ, ეს თეატრალური თეატრულ პიესებს წერდა ეს მონაზონი ხალი. ანუ აქაც ჩანს ზუსტად, რომ თვითონ თავისთავად არა თეატრი არის ცოდვა. Da teatris ki ar kdzalavne tsminda mamebs, marto imiton ragams teatria, kho? Aramet gaachnia shinars. Თუ ის არის რაღაცა წარმართული შინაარსი და რაღაცა გარყვნილობის მქადაგებელი, რა თქმა უნდა, ეს იყო მიუღებელი ეკლესიისთვის. მაგრამ როდესაც თეატრი ხდებოდა უკვე შეიძლება ქრისტიანული მოძღვრების სამსახურშიც კი, პირიქით რაღაცა რაღაცა ზნეობის, მაღალი მორალის და ქრისტიანული მოძღვრების ხადაგების ფორმა შეიძლება ყოფილიყო, პირიქით ეს ყოველთვის იყო მიღებული ეკლესიის მიერ. ეს არის ცნობილი ფაქტია და კიდევ პატარა დეტალს ვიტყვით, სხვათა შორის, რომ ჩვენ რომ თუ დავაკვირდებით, ქრისტიანულ მართლმადიდებლურ ღვთისმსახურებაშიც არსებობს თეატრალური ელემენტები. არის. გავამახვილებ ყურადღებას, რომ ცოტა გასაგები რომ იყოს ჩვენი მაყურებლებისთვის, ჩვენ საუბრობთ არა მსახიობურ ელემენტებზე, არამედ თეატრალურ ელემენტებზე, იმიტომ რომ ღვთისმსახური, რა თქმა უნდა, არ მსახიობობს არანაირად ღვთისმსახურების დროს, მაგრამ თეატრალური ელემენტები ჩვენ შეიძლება გავიხსენოთ, აი განსაკუთრებით ეს კარგად არის წარმოჩენილი ვნების შვიდეულის დროს, ვნების შვიდეულის მსახურებების დროს. როდესაც არის, ვთქვათ, დიდ ხუთშაბათს ჯვარცმის გამობრძანება საკურთხევლიდან და მისი დაბრძანება შუა ტაძარში. ეს ხდება რიტუალურად. ეს ეპისკოპოსია ან წინამძღვარია, როდესაც ტვირთულობს ხეთებულობს ამ დიდ ჯვარცმას და რიტუალურად გამოაბრძანებს მას საკურთხევლიდან და მისი დაბრძანება ხდება შუა ტაძარში და აქ არის ედგვარი ჩვენ ვიმეორებთ ვიზუალურად ვიმეორებთ აი იმ თქვათ იმ სვლელობას თქვათ მაცხოვრის როდესაც სიმბოლურად მაცხოვარს რომ მიქონდა ის თავისი ჯვარი გოლგოთის მთაზე ხო ეს მეორდება რეალურად შემდეგ უკვე გარდამოხსნის გამობრძანება ისევ და ისევ შუა ტაძარში ესეთ რიტუალურად ხდება ეს უკვე ჩვენ ვიხსენებთ იმას როგორ იყო მორგურ მოხდა გარდამოხსნა მაცხოვრის ჯვრიდან შემდეგ დიდ შაბათს დილით უკვე გარდამოხსნის შემოტარება ტაძრის გარშემო ლიტანიობა ისევ და ისევ ჩვენ ვიხსენებთ როგორ თქვათ იყო წაბრძანებული მაცხოვრის სხეული და როგორ იყო დასაფლავებული საფლავში მისი დაბრძანების ასე ვთქვათ დაბრძანებას ვიხსენებთ ჩვენ ამ ლიტურგიკული მოქმედებით ხო რომელიც ისევ და ისევ გარკვეული შეიძლება ითქვას რომ გარკვეული თეატრალური ფორმა აქვს ამ ყველაფერს კიდე ერთი საინტერესო დეტა ხო ფერდბანვა არ უნდა დავივიწყოთ როგორც პირდაპირ ხო თქვათ აი იმ სცენის ცოცხლად გადმოტანა ხდება ჩვენს ღვთისმსახურებაში. როდესაც პატრიარქი ან მღვდელმთავარი და ადრე იყო პრაქტიკა, რომ დიდ მონასტრებში ხდებოდა ეს რიტუალი, როდესაც წინამძღვარი ვთქვათ მონასტრის ბერებს ფეხებს ბანდა ხოლმე იმის გახსენებით, როგორ მაცხოვარმა იესო ქრისტემ ფეხები დაბანა თავის მოციქულებს, ხო? ესეც არის გარკვეული თეატრალური ელემენტი, რომელიც არის ჩაადებური ჩვენს ქრისტიანულ ღვთისმსახურებაში. ასევე აქვე უნდა გავიხსენოთ ისე ნებიშვიდეულს, რაც შეეხება რუსეთის ეკლესიის ღვთისმსახურებაში საუკუნეების განმავლობაში არსებობდა ასეთი წესი ბზობის დღეს. იერუსალიმში შესვლას როდესაც ვიხსენიებ, ხო? ისე და ისე ლიტურგიკული ფორმით ის ხდებოდა, ეპისკოპოსი ჯდებოდა ვირზე, ქვეყნის მთავარი, ანუ მეფე ვინც იყო, თქვათ, ის თქვათ ხელს კიდებდა
თვითონ ამ ვირს და ასე მსვლელობით ლიტანიობა ხდებოდა ტაძრის გარშემო ქალაქის თქვა ქალაქში მსვლელობა ტარდებოდა და ეს ყველაფერი გალობის შესაბამისი ლოცვებით და ასე შემდეგ. ანუ თეატრალური ელემენტი იყო შეტანილი ღვთის მსახურებაში, რომელიც როდესაც აიცოდა ესე ვიზუალურად ხდებოდა გახსენება აი მაცხოვრის იერუსალიმში შეხვდეს, როდესაც თქვა ეპისკოპოსი პატრიარქი ჯდებოდა ვირზე და ასე თქვა და აი ვერები მღვდლები მის გარშემო ისე როგორც იყვნენ თქვა მოციქულები და მისი მოწაფეები ისე მიყვებოდნენ და ასე ხდებოდა მსვლელობა ტაძრის გარშემო და მთელ ქალაქშიც. ასეთი ელემენტები იყო ყოველთვის ეკლესიაში და გააჩნია ვინ როგორ გამოიყენებს იმ რაღაცა თეატრალურ წარმოდგენას. ჩვენ როგორც ხედავთ, აი ეკლესია კი იბრძოდა თეატრის წინააღმდეგ, მაგრამ არა თავისთავად როგორც ჩვენ უკვირთ თეატრის როგორც ხელოვნების დარგის წინააღმდეგ, არამედ როდესაც თეატრი არასწორად იყო გამოყენებული, უკვე მართული შინაარსით, რაღაცა წარმართული რაღაცა ფორმის იყო გამოყენებული, ამის წინააღმდეგ იყო. მაგრამ მეორეს მხრივ აქეთ ეკლესია იყენებდა კიდევაც თეატრალურ ხელოვნებას თავის მსახურებაშიც კი, როგორც ჩვენ დავინახეთ, ანუ ცალკე რაღაცა თეატრალურ თვითონ ქმნიდა გარკვეულ თეატრალურ წარმოდგენებს, რომელიც იქნებოდა როგორც ერთგვარი იარაღი ქადაგებისთვის და მისიონერობისთვის. სანამ ახალ თემაზე გადავალთ, ერთი ორი საკითხი მე დავახსენე, რომ არ დამავიწყდეს მე. ერთ-ერთი კართაგენის კანონი ვახსენეთ და იქ ნათქვა მე, რომ ვინც მოვიდესო ეკლესიაში და გახდეს ესე იგი ეკლესიის წევრი, ქრისტიანი, აღარ დაუბრუნდესო თავის ან სამსახიობოს, ასე ვთქვათ, საქმიანობას. და კომენტარებში არის მითითება, რომ ეს ეხებოდა იმას, რომ კონტრაქტს დებდნენ ერთგვარად, რომ მთელი ცხოვრება უნდა ემსახურათ აი ამ წარმართ ძირთად მაშინ ეს კართაგენის კრება როცა დაიწერა წარმართული თეატრები. ანუ ამ წარმართულ რიტუალებში უნდა მიიღოთ მონაწილეობა. ამიტომ ეკლესია თხოვს სახელმწიფოს ამ კანონით, როგორც კომენტატორი მიუთითებს, რომ განთავისუფლდნენ ეს ვინც მოვიდა ეკლესიაში აი ამ ვალდებულებისგან. და ერთი საინტერესო საკითხია, პირდაპირ ამას არ ეხება, თუმცა ამ კანონში მოხსენებული არის მედუქნე. და დუქანის ქართულში თარგმანში არის დუქანი. და სხვა კანონიც არის, უბრალოდ არ მახსოვს თუ არ ვცდები ტროლის კრების კანონია, რომ თუ მღდელია დუქანში დადესო, განიკვეთესო. და ვიღაცამ შეიძლება პირდაპირ გაიგოს, რომ აი რესტორანში თუ შავი თამგდელი არ შეიძლება. ბერძნული შესატყვისი არ მახსოვს, მაგრამ აქი გულისხმება, როგორც მახსოვს გამარტებებში, გამარტებებიდან, აქი გულისხმებოდა საგზაო, ასე ვთქვათ, სასტუმრო რესტორნები, სადაც იყო ხოლმე მსუბუქი ყოფაქცევის ქალებიც და იქ შესვლა ასოცირდებოდა ყოველთვის აი ამ რაღაცა გარკვეულ ქმედებასთან. და იქვე არის მითითება, რომ თუ ეხა დაჭირდა გზაში არის ან მოგზაურობს ან სასულიერო პერიოდში, შენ შევიდე, ამის გასათევი არ ქონდა, ამის გამო შენ შეიძლება წარავით არ მიცებს, მაგრამ თუ იმისთვის დადის, ასე ვთქვათ, რისთვისაც იქ ძირითადად ხალხი დადისო, აი ამას ეხებაო ეს კანონი, რომ შეიძლება ესეც ისეთი კანონია, რა ხან მედუქნია ნახსენები, რომ ვიღაცამ არასწორად გაიგოს. რა თქმა უნდა, არა ხან ჩვენ ახაც ხედავთ იმ მაგალითს, რომ ჩვენ რომ გავიგოთ კანონის სწორი შინაარსი, ხო? ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა მიზეზისთვის იყო მიღებული ეს კანონი. მოტივაცია, მოტივაციის გარეშე არც ერთი კანონი არ იყო მიღებული. დიახ. ერთ-ერთი ესეთი საკითხი ასევე, რომელიც ამავე კანონშიც არის და სხვა კანონებშიც არის, ეს არის ცეკვა და მუსიკა. ცეკვა ჩვენ ბიბლიაში არაერთგზის ხვდებით და თვითონ ბიბლიაშივე აქვს ხოლმე მას ლიტურგიკული დატვირთვაც. ერთის ხრივ ეს არის ადამიანის ემოციის და კულტურის სახე და ემოციის გამოხატვის, ანუ სათქმელის გამოთქმის ფორმა, სხეულებრივი ფორმა, რადგან ადამიანი სულიერის და სხეულებრივი არსებაც არის და მის სულიერ სათქმელს ხანდახან სხეულებრივად გამოთქვამს. და მეორეს ხრივ ხედავთ, რომ მაგალითად დავით მეფსალმუნე რო ცეკვავს კიდობნის წინ, უფალს უცეკვავს, ესე ვთქვათ, უფლის წინაშე ცეკვავს ამას და არის ასევე უარყოფითი ნიშნითაც თვითონ წმინდა წერილშიც უკვე რიტუალური ცეკვები. თუმცა არის ძირითადად ბიბლიაში ძველახმაში ნახსენები ცეკვები, ხშირ შემთხვევაში დადებითი სახით, აი მაგალითად მარიამ მოსეს და აარონის და რომელიც ცეკვავდა და ფერხული გამართეს, როგორც გამოსვლათა წიგნშია ნათქვამი. ისიც და კარვების დღესასწაულზეც იყო ასეთი დაფთევები და ცეკვა საკრავებზე. ანუ ღვთისმსახურების ნაწილი იყო, როგორც გედიონი მსაჯული ასე საჯულთა ცეკვა, ცეკვა როგორც სიხარულის გამოხატულების ფორმა. ასევე გამოხატავდა ალბათ წარმართი ხალხიც თავის შინაგან სათქმელს, თავისი კერპების წინაშე, თავისი ღმერთების წინაშე და ამიტომ თუ სად მიუარყოფითი ნიშნით არის, ძირითადად მიუთითებს იმას, რომ ეს წარმართული რიტუალური ცეკვა და მსახურება კერპები არ შესულიყო ძველ აღთქმაში, ანუ ეკლესიაში.
აი ამის საკითხსაც რო ვისაუბროთ რა. ნამდვილად, აი ზუსტად აი ამისთვის ძალიან ნათელი მაგალითი არის ისო და ეს რომ გავიხსნათ ტრულის ანუ იგივე მეექვსე მსოფლიო კრების 64 კანონი. ხო? სადაც პირდაპირ არის ნათქვამი, რომ აი რისთვის არის პირდაპირ პირველი წინადადება ამ კანონის, ჩვენ გვეუბნება რასთან დაკავშირებით, რის წინააღმდეგ არის მიღებული ეს კანონი. ჩვენ წეხარ ვლაპარაკობდით ამ კანონის შესახებ, როდესაც ჩაცმულობაზე ვლაპარაკობდით, ხო? და ზუსტად იგივე კანონი მანდ ახსენებს ცეკვებს, გარკულ რიტუალურ ცეკვებს ახსენებს. რომ არ შეიძლება რომ ქრისტიანები მონაწილეობდნენ წარმართულ რელიგიურ რიტუალებშიო. პირდაპირ ეს წერია ამ კანონის პირველ წინადადებაში და ამ პრაქტიკების ამოღება გვინდა ქრისტიანთა ცხოვრებიდანო. და შესაბამისად აღაცი ქრისტიანები ამას ნუიზავენ, იმას ნუიზავენ და ასე შემდეგ არის ჩამონათვალი და ამ ჩამონათვალში ხო იქ არის ნათქვამი რომ რაღაცა აი მსახიობ თეატრალურ რაღაც თეატრალურ რაღაცა ისინი ნიღბებს ნუ გაიკეთებენო ჯამბაზურ რაღაცა ნიღბებს ანუ რაღაცა თეატრალური წარმოდგენები ვიდგმებოდა ხო აი ახლა რაღაცა ჩვენ ვილაპარაკობდი ხო რომ აშკარად ეს არის კიდევ ერთი წყარო და მინიშნება იმის თაობაზე რომ გარკვეული თეატრალური წარმოდგენები იყო ზუსტად წარმართული რელიგიური რიტუალების შემადგენელი ნაწილი რომ იყო. საუბარი არის იმაზე, რომ ჩაცმულობაზე, როდესაც მამაკაცები და ქალები სხვადასხვა რაც იცვლიდნენ ხოლმე ტანსაცმელს. იქვე არის ნახსენები, რომ რიტუალურ ცეკვებში ღებულობდნენ მონაწილეობას წარმართი ღმერთების სათაყვანის უცემლათო. ანუ განა თავისთავად ცეკვა როგორც ფენომენი მან და არის აკრძალული. არამედ არის აკრძალული, როდესაც ეს არის რელიგიურ წარმართული რელიგიური შინაარსით შესრულებული და ძალიან კარგად გაგახსენდათ მამა გიორგი რომ აი ძველ აღთქმაში არაერთხელ ჩვენ გვაქვს აი ეს მაგალითები, როდესაც დადებითი შინაარსით არის ნახსენები ცეკვა, როდესაც წინასწარმეტყველებით თუ საჯულები ცეკვავდნენ და ამ ცეკვას ჰქონდა სულიერი სიხარულის და ღმერთის თაყვანის სემის გარკული ფორმაც და შინაარსიც კი ჰქონდა და ეს იყო დანახული და შეფასებული როგორც დადებითი მოვლენა და არა უარყოფითი. ქრისტიანობაზე რომ ვილაპარაკოთ, ხოთაშორის აქაც არის ძალიან საინტერესო დეტალი, რომ ჩვენ ვიცით უძველესი ტრადიცია იყო ქრისტიანულ ღვთისმსახურებაში პირველი საუკუნეების ქრისტიან განსაკუთრებით აღმოსავლეთში და აფრიკულ მართლმადიდებლურ ეკლესიაში იყო ასეთი ადგილობრივი ტრადიცია, რომ ღვთისმსახურების დროს სასულიერო პირები ასრულებდნენ ცეკვის გარკვეულ მოქმედებებს. ანუ აქაც ჩანს, რომ ეს ძველი აღთქმიდან იყო გადმოღებული გარკვეული ტრადიციები, რო ქრისტიანულ ღვთისმსახურებაშიც იყო ჩადებული რაღაცა ცეკვის ელემენტები. ხო? და დღეს ხათაშორის აი ეს ტრადიცია არის შენარჩუნებული აფრიკულ ეკლესიებში, როგორც არის მაგალითად კოპტური ეკლესია, ეთიოპური ეკლესია, იქ უშოთ ღვთისმსახურების დროს ასულიერო პირები ცეკვის გარკვეულ ელემენტებს ასრულებენ. ჩვენ შეიძლება ვილაპარაკოთ უკვე მართლმადიდებლურ ანუ იმ რაღაცა ლიტურგიკულ ტრადიციებზე, რომელიც არის შენარჩუნებული მართლმადიდებლურ ეკლესიაში ჩვენთან. ხო. უნდა და ლოცვებში, მაგალითად, ჯერ ლოცვებზე ვთქვათ, ხო, ერთ-ერთი ლოცვა, რომელიც არის ძალიან ცნობილი, ისაია ტროპარი, ისაია მხიარული ყავ, რამეთუ ქალწულმა მუცლად იყო შვა ღმერთი დავას ემანუელი ღმერთი და კაცი და ასე შემდეგ. ანუ პირველი სიტყვები ამ ლოცვისა ისაია მხიარულ იყავ. რუსულ თარგმანში არის ისაია ლიკუი. ანუ ეს ისევ და ისევ ქართულ ტექსტთან არის ახლოს, რომ ანუ გიხაროდესო, მხიარულ იყავ. მაგრამ საინტერესო არის, რომ ბერძნულ დედანში, იმიტომ რომ ეს ბერძნული ყველა ლოცვის ლიტურგიკული ტექსტის დედანი, ჩვენ ვიცით, რომ არის ბერძნული ტექსტი. და ბერძნულ ტექსში არის ეს სიტყვა, ნახმარი ისაია ხორეუე. ხორეუ და ამას პირდაპირი თარგმნა არის იცეკვე. და ცეკვის ფორმაც არის გამოიხატება ამ სიტყვაში, ხორეუ, ანუ ხელჩართული ცეკვა. ანუ ქართულად რომ ეძახით ხორუმს, ხორუმი, ხო. ანუ
Хорум и цеквое, шел бы ассет, далее марти вот ром табут, и митаро, машина, ну, рогут шанс, Бизант и Аши, керки де им дрос, эртирти, холезе популару, это дремде схватешорис. Холезе популару ли цеква, и холез устат, ай, хейл чарту ли цеква. Хоре, да, ми то пирда пирай ситква, хоре, ауни и цеквое. Да, магалитат, руминул таргманшис, игиве, ай ситква арис, кадмутанили, цеквес шинарсит. Исайя Денцуэште, Исайя Денцуэште, и цеквео. Ано, Рогор Чонухедатор, литургику, Хтисм Сахуребаши, литургику, Экстепшицки, Арис, Нахзенерби, цеква, Рогор, Сай, Сулиери, Сихарулис, Габмухатвис, Эртерти, Форма. Асеве, ушел Хтисм Сахуреба, Ром Гавихсен, Крист Мартмади Дебур, Хтисм Сахуреба, Бичуен, Вицитром, Джуристерис Дрос, Гаркол Момечин, Мудели, да, мекорцину, мепе патарзали, да, меджуареби, аналогии с гашему, сам джерт ресартхаве. Да, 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 и сюда центру Саберзнечи, Руминечи, да, схва адгилобру, эклесиевши, СИАРУ, ЛИХТЕБА, АРА, и СОРОГОРС, ЧУЕНТАН, хо, от которого, брат Хелчак и Дебулеби, Армепе, да, Патарзали, да, Удели, от которого Матчак и Дебскал, да, и СОРОДАДИН, АРАБЕТ, КУЕЛА, и схва на форуме ТДГЕБИАН. Первый модель, шемде кхуэла данарчеме, мепе, патарзали, шемде гукуа мечуареби, а изудет хорум изрос, айсе хелчаки дебулеби, горси дгебиан хорум, айсе дгебиан, хелчаки дебулеби, да, ай галро и галобе, байстропроби, дон дадиан ам аналогии с гашемом, зуста цекви с формит, да, ама ститон официалура, та се ткат, литургику текстепши, кхуяки деват, срогорс, литургику ли цеква. Ано, чуен мартмади дебур, хтисм сахуребашиц, литургикашиц, чуен гуакс, турме, бермайс арицисро, каркоули, асе ткват, цеквис элементеби, да, эсари зустат, ай, джуристерис дрос, аналогис гаршемо, сиарули, эсарис, эрдуари кяра пирдапир, эсарис, литургикули цеква, рогор сулиери, сихарулис, гамохатвис, эртерти форма, да, игиве литургикули цеква, Меордеба, схватешорис, да игиве тропреби и галобеба, охун схватанам им девробит, сасули рупирис, куртхевиз дрос, шидница куртхевиз. Что трапези с гаршемо? Пробисас трапези с гаршемо, хтеба сиарули. Машин, сиду десе кандидат, висац акуртхебен, хелчак, ану, ори диакони, ану, ори мхудели, ану, мхудели, да, диакони, хели, като чаки дебули, ам кандидат, если хелчаки дебулеви, да, диар, если мы токи артебору маргаикцес. Если ты гамартебас маргаикцес, то и камде ми вида садра аргаикцес, вахо. Да, рогурте залит, дала доби, тарадрос артебо, да, куртхева, хел да схма. Арамет, если зустат, а если хелчак и деба, если ми то хтебо, да, эсец арис литургикули цеква. Ану, рогурт, форма сулиери сихарулис. Да, чешмарикных мертвых стахуанис, темис эртерти форма. Ану, христианули эклесия, араздрос арихо, цинаамдеги цеквис, рогурт, феноменис, цинаамдег. Арам, раткмау, да, рогурт, ткват, театрис, чем твой ваши, цекваца, да, цекваца. Цекваца, че излюба конде, схвада схва форма, схвада схва шинарси, схвада схва даниш нулеба. Схвата шорис, каноны бюро мэлица, и цекваца хеба, да, арис наткуем бюро, имку сасули рупири нугар чердеба, о садат сасети цеква, ганмартеблеми, ми утитеме ром, да, арамарто гамат, текстепши цари, цвели, текстепши, туаркуце, клар джолум, равал тавши арис, эртерти тексти, арис, садат спирда, би нахсене бюро, ик хдебода, а с этого ай гаркуни лицеква, мотцо эули мотцеква вейко, ромесет пол сухтиден. Ромелиц и сет цеква с цеква дро, а гедзра, а с этого от рагатцам неба. Рагатцам солдору в небе бида, а сеша. Да, ай, а зиритат, а никол, цармар тули литургику, лагатцы цеква вейко, да, амиз гамбо и кдзале бода, а никол, а сети сахис. Зиритат, ту промо гуяну сауку небши, а сети сахис, кода, хуэла канон, ими то ми утитепсу, ми карг, аргачердет, сатац эсэти моцуэ улэ моцэква эбэ. Порт хэвандэл гагэбэ, трац тхэсэхэ кольцвэши цэква, эс рад кэмэнда су схуар агацарэ, сихарулэс гамохату арэ, су лиэрэ сихарулэ, сатац адамбиэнэ гамохатавс схэ улэт, эсэ ткэт. Да, схватащу, эсэ акац гавих сэнэк, чуэрэн, сабэрнэтэс эклэсэйс традицияши, арсэбобс,
როდესაც სასული რო პირები ზუსტად აი ესეთ რაღაცა რომ ქორწილებში როდესაც არიან ან რაღაცა დიდ სამხიარულო რაღაცა თავყრილობების დროს როდესაც არიან ისინიც მათთვის ოფიციალურად არის ნებადართული ეგრეთ წოდებული ტერმინის არსებობს მღვდლების ცეკვა. დიახ, ახლა ვიდეოებიც გაავრცელეს ადრეს ხვა მუსიკა დაადეს და ხალხს ეგონა რომ ეს იყო რაღაცა ანუ რაღაცა გარკული მოძრაობებია მარტივი მოძრაობებია როდესაც თქვათ ის სასული რო პირები წრეში დგებიან და გარკულ ხო მარტივ მოძრაობებს საცეკვაო მოძრაობებს აკეთებენ და ანუ ეს არის უძველესი ტრადიცია და ჩვეულებრივად არის მიღებული ანუ ჩვენ მოგესწრება ჩვენ თუ წყვეტა გქონდა 100 წლის თითქმის 100 წლის განმავლობაში და ეს ქრისტიანობა რო იდევნებოდა ჩვენთან მე-20 საუკუნის განმავლობაში ჩვენთან საქართველოსში რუსეთში ბევრი ძველი ქრისტიანული ტრადიცია ლიტურგიკული ხო სამწუხაროდ დაიკარგა მაგრამ საბერძნეთი არის ისეთი ქვეყანა სადაც ის უძველესი რაღაცა ლიტურგიკული ტრადიციები საეკლესიო წესჩვეულებები არის შენარჩუნებული და ჩვენ ხედავთ რომ იქ არის რაღაცა ესეთი ჩვეულებრივი მოვლენა არის თუნდაც აი ეგრეთ წოდებული მღვდელთა ცეკვა ან იქ ოფიციალურად არის ცნობილი რომ თქვა ღვთისმსახურებაში არსებობს ასე თქვა ქრისტიანული ცეკვის ლიტურგიკული ცეკვის ელემენტები არის ვინც სწავლობს ლიტურგიკის ისტორიას იმან იცის რომ აფრიკის მართლმადიდებლურ ეკლესიებში ხო ეს არის ეგვიპტური ეთიოპური ეკლესიებში უფრო აქტიურად იყო გამოყენებული საცეკვაო რაღაც ელემენტები და ანუ ჩვენ ვხედავთ რომ ცეკვა არასდროს არ იყო თქვა ეკლესიის მიერ დანახული როგორც ესეთი მაინც და მაინც როგორც გარყვნილობა მაინც და მაინც როგორც ცოდვა და არასდროს არ იკრძალებოდა ცეკვა როგორც მოვლენა ფენომენი და ასე შემდეგ. ზოგადად ადამიანს თვისსახურებაც არ შეუძლია შემოქმედების გარეშე. როგორც ძველახმაში თუნდაც სალუნების აკრავებზე იკრებოდა და ეს დავით წინასამეთყველის მიერ დაწესებული ლიტურგიკული წესები და მორიგეობები იყო და დაწერილი საგალობლები იყო, ასევე ახალახმაშიც ეკლესია ვერ გაიქცა თუნდაც საგალობლებს, რომლებიც იწერებოდა თუნდაც ანდრია კრიტელის კანონი თუ ცნობილი ასეთ ხმრეული კითხულობს და კითხულობთ ხოლმე დიდ მარხოში იყო საგალობელი და ძირითადად უკვე ბიზანტიური პრაქტიკა საკრავებს აღარ იყენებს, მაგრამ გალობის სხვადასხვა სახის საგალობლებს იყენებს. ხშირად დღესაც სვამენ ამ საკითხს, რომ აი ცხოველის სკოლა სახში სულიწმინდის მადლი გადის თუ არა, ესეთი გავრცელებული აზრი იყო. საიდან და მომდინარეობდეს ეს ერთი სხვა ძველახთმაში ერთადერთია, რა თქმა უნდა, ჯულის კანონში ამის შესახებ არანაირი კანონი არ არის და არ არსებობს ახალახთმის ეკლესიაში. პირიქით ბევრი წმინდანებს ვიცნობთ, ვინც განსულიერებული ადამიანს ახლო კავშირი აქვს ცხოველთან და ცხოველი ძმასთან კარგად გრძნობს, როდესაც ადამიანი მადმოსილია თავს. და ამ შესაბამისად არც არის ამის შესახებ კანონი. ძველახთმაში იყო შედარებით ცოტა ესეთი დამოკიდებულება, უშუალოდ კონკრეტულად ძაღლთან მიმართებაში და რატომ? იმიტომ რომ ხშირად აი ესაა წინასამეთყველის სიტყვებში არის რომ არსებობს ძაღლის კისრის მომხრელიო, ღორის სისხლის დამღრელი და კერპის ესე ღვთისმსახურება იყო წარმართული, კულტი იყო ასეთიც და მსხვერპლშეწირვის სახე იყო. ერთი მხრივ იუდაიზმი იცავდა ებრაელი ისრაელი იცავდა ამ წარმართობის თუ არ შემოსულიყო და ღვთისმსახურების წესით არ შემოსულიყო და მეორეს მხრივ ესეთი გარმატებაც მაქვს საკითხული გრიგოლ დიაჩენკო წერს რომ აი მაშინ აღმოსავლეთში ძაღლის ყოვლის ტრადიცია არ იყო რადგან დაავადებების გამავრცელებელი იყო ხომ ძალიან ხშირი იყო ეს ქუჩის ძაღლები მაშინ და ან გაფუჭებულ ხორცს ჭამდნენ რაღაცა და ხშირად ხდებოდა დაავადებების ინფექციების გავრცელება და ამიტომ ერიდებოდნენ ზოგადად აი სალანძღავ სიტყვათაც უარყოფით დატვირთით აი ხანახა სალუნშიც არის ხოლმე სიმბოლური სახით გამოყენებული. შესაძლებელია მხოლოდ აქედან იღებდეს საფუძველს. რა შეიძლება ამის შესახებ კიდე ითქვას? ამ თემასთან დაკავშირებით ვერის თქვა შეიძლება ჩვენ თუ დავაკვირდებით აი ამ მოსაზრებას, ხო? თითქოს და სახში ცხოველის ყოლა თქვა ძაღლი იქნება თუ კატა იქნება თუ რა ვიცი რაღაცა თუთი ყუში სიტყვაზე თქვა თანთეზე, ხო? ნუ ცხოველია, ხო? მისი ყოლა მაინც და მას რაღაც ცოდვასთან არის დაკავშირებული, რაღაც უწმინდურობასთან, სიბილწესთან და საერთოდ როგორც ამბობენ, რომ იქ სადაც არის ძაღლი თუ კატა, იქ სულიწმიდის მადლი არ ჩერდება, ხო? ჯერეთი მართლაც ეს ცოტა არ იყოს სასაცილოა. მეორე, როგორც თქვენ თვითონ ბრძანეთ მომავლოს ჯულის კანონში მას არანაირი საფუძველი არ აქვს და არსად არ წერია. არც დიდ ჯულის კანონში, არც მცირე ჯულის კანონში, არც რომელიმე, ხო, არც რომელიმე თქვათ ადგილობრივ ეკლესიის კანონში არ არსებობს ასეთი ცრუ წარმოდგენა, არის ერთი და მეორე კიდე ჩვენ თუ დავაკვირდით, ხო?
პირდაპირ ქრისტიანულ სწავლებას, დოგმატურ სწავლებას ეწინააღმდეგება. შემოქმედებას ასე უყურებ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ძალის არის ღვთის ქმნილების ერთ ძალი თუ კატა და ნებისმიერი ცხოველი, ხო? ღვთის ერთ-ერთი ქმნილება. და ნათქვამი რომ ღმერთმა შექმნა და როდესაც ღმერთი ქმნის ცხოველებს, რომ იყო კეთილიო, ღმერთი რასაც ქმნის, ყველაფერი არის კეთილი. ღმერთის ქმნილებაში, ხო? არაფერ არანაირი ცოდვა, ხრწნილება თუ სიბილწე არაფერი არ იყო. შესაბამისად და უფრო მეტიც ედემში ღმერთი ადამს ავალებს, რომ იმ ცხოველთა სამყაროს რომ უვლიდეს. ბაჭოვი ზაღლებიც იყვნენ, რა თქმა უნდა, და კატები. და მოვლა იგულისხმება კონტაქტში შესვლა. რა თქმა უნდა. ხო, ამიტომ არის. და დიახ, და კიდე ერთი დეტალი, ავალდებულებს რომ სახელები დაარქვას. სახელების დარქმა ის არ არის, როგორც ახლა უბრალოდ როგორც ჩვენთვის არის რაღაცა და უბრალოდ რაღაცა სახელი მოუგონი. ანუ ძველი ათმის და ანტიკური ენით ამაში იგულისხმებოდა, რომ ადამიანს უნდა შეეცნო იმ ცხოველის ბუნება. მისი ბუნებასთან კონტაქტში უნდა შესულიყო და უნდა შეეცნო ის. უშუალო სიახლოეში უნდა შესულიყო კონტაქტში, კომუნიკაციაში იმ ცხოველთან და მისი ბუნებიდან გამომდინარე უკვე დაერქმია ის სახელი, რომელიც იქნებოდა გამომხატველი იმ ცხოველის ხასიათის, ბუნების და ასე შემდეგ. ხოდა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჯერ ერთი ღმერთი არ შექმნიდა რამე სიბილწეს, უწმინდურობას, რომელიც თქვა სულიწმინდის მადლის თქვა საწინააღმდეგო იქნებოდა და მეორე კიდე ადამიანს არ დაავალებდა, რომელიც ღვთის ხატერებით და მსგავსებით არის შექმნილი, რომ რაღაცა კონტაქტში შესულიყო რა თქვა იმ ცხოველთან, ხო, ეს თუ რაღაცა სიბილწესთან იქნებოდა კავშირში არ დაავალებდა. ეს არის სულიერი არსებები არიან იმ გაგებით, რომ მათ აქვთ ემოციები, გულისხმობითი ნაწილი, გულისთქმები, ასე ვთქვათ, ემოციური ნაწილი და რაღაც გაგებით მოაზროვნეთ და აქედა გამომდინარე მოაზროვნების ხო და ეს მესერმა დაამტკიცა, რომ აზროვნების გარკვეული ფორმა დონე ცხოველებს. ცოტა ესეთი თემა ხა აღარ ყოფნის დრო, ესეც საინტერესო თემა არის და შესაბამისად აი დასკვნის სახით შეიძლება ერთი ძიანდება ვთქვათ, რომ ადამიანი რაც უფრო ახლოს არის ღმერთთან და ადამიანი რაც უფრო ახლოს იცნობს ადამიანს და უგებს ადამიანს, ცხოველსაც უფრო კარგად უგებს მერე, რომ ის ბუნებასაც იცნობს. და სულიწმინდის მადლს ჩვენ კარგავთ მაშინ, როცა ვცოდავთ და არა მაშინ, როდესაც ცოცხალ ზაღტრუგ ეფერები თაკატს. დიდი მადლობა მოგზენებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, დროებით გემშვიდობებით, შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებოდა თეოლოგიის დოქტორი, საეკლესიო სამართალში პროფესორი, დეკანოზი ალექსი ქშუთაშვილი.